მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე. მისი გამოსვლის თავარ გზავნილებზე და სწორი პოლიტიკურ წავე დებატებზე, რაც მოყვა ამ ყველაფერს. და მთავარ თემაზე გამარჯობა, რომელსაც ველით მოუთმენლად მთელი საქართველო მივიღებთ თუ არა სტატუსს. ესაც ჩვენი პირველი კითხვა, რა მოლოდინი გაქვთ, რა ინფორმაციები გაქვთ? რაზეც პირდაპირ არის საუბარი, რომ ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება. თავისთავად ჩვენ მხრივ ნახეთ, დღესაც ვახსენე მე, რომ საქართველომ ერთი, რომ ჩვენმა ქვეყანამ, სახელმწიფომ, ხელისუფლებამ დიდი გზა გაიარა ამ განაცხადის გაკეთებამდე, დიდი გზა შრომის იმ კუთხით, რომ როდესაც ჩვენ საუბრობთ, რომ ასოცირების შეთანხმების 55% არის უკვე შესრულებული, ამის უკან დგას კანონმდებლობის ცვლილებები, ამის უკან დგას სხვადასხვა რეგულაციები და ინსტიტუციური მოწყობა, რომელსაც რა თქმა უნდა დიდი შრომა ჭირდება. და მათ შორის კითხვათა დაკავშირებითაც დღეს ვახსენე, რომ 2669 კითხვა იყო, რომელსაც რამდენიმე ასეული საჯარო მოხელე დღე და ღამე მის შევსებაზე მუშაობდა. 3600 გვერდიანი ნაშრომი გამოვიდა საერთო ჯამში, 9 ტომეული, სადაც აღწერილი არის სამართლებრივი და ინსტიტუციური ჩარჩო. ოპოზიცია ეთქოდა, ბოდიში გაწყვეტილეთ გადახედვას და გადახედეს ამ კითხვებს ამ პასუხზე. საერთო ჯამში დავასრულებ პრეზიდენტო მოგეთ იმის თქმა მინდა, რომ საბოლოო ჯამში ჩვენ აი ამ პასუხებით რაც შეეხება ფაქტობრივ მდგომარეობის აღწერას ვფიქრობ, რომ ჩვენ დადასტურებული გვაქვს, რომ გვეკუთვნის კანდიდატის სტატუსი. მეორე განზომილება ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება და ამაზეც არის ევროკავშირში საუბარი, იცით რომ 27 ქვეყნის კონსენსუსია საჭირო, ამიტომ ნახოთ როგორ იქნება. რაც შეეხება კითხვას, თქვენ გახსოვთ ეს პერიპეტიები, თოდესაც თვითონ კითხვები ჩამოვიდა გასაჯაროება, არ გასაჯაროებასთან დაკავშირებით, იცით რომ მთავრობამ გაასაჯაროა ეს 2669 კითხვა, სხვათა შორის არც მოლდოვას და არც უკრაინას დღემდე კითხვები არ გაუსაჯაროებია და შემდეგ უკვე პასუხებს რაც შეეხება ამასთან დაკავშირებით, როდესაც კითხვები გასაჯაროვდა, მაშინ ნახეს რა, რომ არაფერი განსაკუთრებული იმ კითხვებში არ იყო, ზუსტად 2 საათში შეწყდა ეს მთელი ისტერია, რომელიც კითხვების გარშემო იყო. შემდეგ პასუხებთან დაკავშირებითაც იყო იგივე ისტერია, არ არის ჯერ გასაჯაროვებული, თუმცა რა თქმა უნდა მოადრო ამის გასაჯაროებას და ამას კარგი მიზეზიც აქვს, რომ არ გასაჯაროვდა. თქვენ გახსოვთ ალბათ ერთადერთი რაც ამ პასუხებიდან გასაჯაროვდა იყო ყდა. და ალბათ ახსოვს მაყურებელს, რომ სოციმედიას აქცევს ყურადღებას, რომ ამ ყდიდაც კი დაიწყეს манипуლირება, შედარება, რომელი ქვეყნის პასუხების ყდა. თქვენ მიმართვაში ევროპარლამენტის პრეზიდენტის მიმართ იყო ესეთი მთავარი ფრაზა, საკვანძო გზავნილი, რომელიც პრინციპში ვფიქრობ, რომ მთელი ხელისუფლების პოზიციას გამოხატავს, რომ საქართველოს გადადგა თავისი ნაბიჯი და ახლა ჯერი ევროპაზე. ესეთი გენერალური გზავნილი ძალიან დაიწუნა ოპოზიციამ, რომელმაც თქვა, რომ არ არის ქვეყანა იმ მდგომარეობაში, რომ ესე ხისტად ოდნავ ასე თქვათ ნიშნის მოგებით ელაპარაკოს ევროპას, იმიტომ რომ ჩვენ ვითხოვთ კანდიდატის სტატუსს და ევროპა ჩვენგან არაფერს არ ითხოვს. იცით რა, ოპოზიციის ზოგიერთი ნაწილის ეს პოზიცია ჩვენთვის არის გასაკვირი. ეს არის ან გარკვეული თვითგვემის პოზა, რომ ასე თქვა ქართველები ყველაზე ცუდები ვართ რაღაც ასეთი მიდგომა, რომ ჩამორჩებით ვინმეს, ან ეს არის ფარული სურვილი, რომ საქართველოს არ მიიღოს კანდიდატობის სტატუსი, ან ამის სხვა მხრივ პროგრესი არ ქონდეს, ვინაიდან აქ ხედავენ ბოლო შანსს იმის, რომ რაიმენაირად არეულობა მოაწყონ ამ ქვეყანაში. ვინაიდან არათუ თქვათ ემოციურ დონეზე ფაქტობრივად დასტურდება კვლევებით, მათ შორის ბრიუსელში განთავსებული ინსტიტუტების კვლევებით, რომ საქართველოს ასოცირებულ ტრიოში, ანუ უკრაინა, მოლდოვასთან შედარებით არის ლიდერი ყველა პარლამენტში, ყველა აბსოლუტურად, როგორც კანონის უზენაესობის კუთხით, ისე სხვა მიმართულებით არის ყველგან არის ლიდერი და არა მხოლოდ ამ ასოცირების ტრიაში, არამედ არსებულ კანდიდატებსაც კი უსწრებს ამ კუთხით, ასოცირების შეთანხმების შესრულების კუთხით უსწრებს კანდიდატებს, რომლებიც არიან თქვათ ალბანეთი ან სხვა ქვეყნები და მათ შორის ევროკავშირის ზოგ წევრ ქვეყანასაც კი უსწრებს, მაგალითად ოდნავ დამაკნინებულად თქვენი ოპონენტები ეძახიან ტექნიკურ ლიდერობას, რაც არ მიაჩნიათ მას მნიშვნელოვან წონის მქონე ფაქტად. ხო, ნუ ამას პოლიტიკური ნაწილი სხვა არისო და აქ ძალიან გვიჩვენს. ხო, აქ იმიტომ ამობენ ამას, რომ ტექნიკური ლიდერობა ეს ნიშნავს ფაქტებზე დაფუძნებულ არგუმენტს და არა აღქმებზე დაფუძნებულ არგუმენტს. რა თქმა უნდა, აღქმებში ისინი უფრო გაწაფული არიან, რომ აღქმები შექმნან
ნეგატიური, სამწუხაროდ თანამედროვე მედია, სოციმედია ამის ბევრ ინსტრუმენტს იძლევა, მაგრამ სწორედ ფაქტებზე დაფუძნებით და დამსახურებით თუ მიიღებს ევროკავშირი გადაწყვეტილებას, საქართველოს ნამდვილად ეკუთვნის ეს კანდიდატურის სტატუსი. რაც შეეხება პოლიტიკურ განზომილებას და თქვი ეს პოლიტიკური გადაწყვეტილებაც არის და ახლა თავად ევროპაც არის გზაგასაყარზე. ახლა ევროპამ უნდა გადაწყვიტოს, რამდენად სურს ის, რომ გრძელვადიანად აჩვენოს თავისი ინტერესი ჩვენი რეგიონის მიმართ, ერთი, აჩვენოს სოლიდარობა ჩვენი ხალხის მიმართ და აჩვენოს გააგზავნოს მკაფიო სიგნალი რუსეთის მიმართ. ვინაიდან მნიშვნელოვანია, რომ ბრიუსელი 2022 არ გახდეს ახალი ბუქარესტი 2008. ერთი კითხვაც მაქვს ამასთან დაკავშირებით. დღეს ევროპარლამენტში არის საქართველოზე დარეგისტრირებული რამდენიმე რეზოლუცია, თუ არ ვწდები, 6 რეზოლუცია არის სხვადასხვა ძალის მიერ წარმოდგენილი. რას ელოდებით, რა მოლოდინი გაქვთ? საკმაოდ კრიტიკული შენიშვნებია ზოგიერთ რეზოლუციაში გამოთქმული და თუ არ ვწდები, 2 მათგანში თუ 3-შია მხოლოდ რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი უნდა მიიღოს ასეთი ჩანაწერი. რას ველოდებით და რამდენად ექნება ამ რეზოლუციებს მნიშვნელობა 24-მდე. ხო, დღევანდელ დებატებს, დანიშნულ დებატებს რაც შეეხება, ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი, რატომაც მივწერე მეწერილი ევროპარლამენტის თავმჯდომარეს, ვინაიდან ამ მომენტში ეს რა თქმა უნდა კონტექსტიდან ამოვარდნილი არის. ასე ფოკუსირება ხა შიდა პოლიტიკურ საკითხებზე მედიის თავისუფლება და ჟურნალისტების უსაფრთხოება. რაც თავის მხრივ შეიძლება რა თქმა უნდა იყოს განხილვის საკითხი, მაგრამ ამ კონტექსტში, როდესაც დღეების საკითხი არის ისტორიული გადაწყვეტილებების მიღებისა, ევროკავშირისთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების და ამ კონტექსტში ახლა ამ თემის წამოწევა არის მხოლოდ გარკვეული არ ჯდება არანაირად ასე ვთქვათ იმ კონტექსტში რომელიც არის და ნუ ჩვენ სამწუხაროდ ხედავთ მათ შორის ჩვენი ოპონენტების მუშაობას ამ კუთხით და ესეც ადასტურებს ერთ რამეს რომ ის მტკიცება რომ თითქოს ნაციონალურ მოძრაობა და მასთან აფილიირებული პარტიები ბრიუსელში თუ სხვა დედაქალაქებში დადიან რომ საქართველოს ევროპული მომავალი უზრუნველყო სინამდვილეში სწორედ აი ამ ასეთ აქტივობებში მათ შორის ჩანს რაში ხარჯავენ ისინი საკუთარ ლობისტურ შესაძლებლობებს. ეხლა სწორედ თქვენ მიმართვაში მე მოვინიშნე ესეთი ფრაზა რომ სამართლიანობისთვის უნდა აღნიშნოს რომ ევროკავშირის წევრობაზე საქართველოს განაცხადი ფართო კონტექსტში ახლა უფრო რელევანტური უნდა იყოს ვიდრე კონკრეტულ შიდა საკითხებზე ფოკუსირებაო, მაგრამ იქნება ეს შიდა საკითხები იყოს გადამწყვეტი საბოლოო ჯამში, მათ შორის აი ეს ნარატივი, რომელიც როგორც ჩანს მაინც ევროპარლამენტარების ნაწილში წარმატებულად გაიყიდა, რომ კრიტიკული მედია მენეჯერი არის დაკავებული, რომ პრობლემები არის ყოფილი პრეზიდენტის პატიმრობის უფლებების დაცვის თვალსაზრისით. ეს საკითხები არ იქნება ფაქტორი გადაწყვეტილების მიღებისას. საქმეც იმაშია, რომ სწორედ აქედან არის ყველა ეს ლობისტური ცდელობა მიმართული, რომ შიდა პოლიტიკური საკითხები გაიტანონ საგარეო საკითხებად და იმ სცენაზე მოხდეს ამ საკითხების განხილვა და ამითი საბოლოო ჯამში მოახდინონ გავლენა შიდა პოლიტიკაზე. როდესაც სააკაშვილის თემა და ასე შემდეგ სახელდება განსახილვა საკითხებს შორის, რა თქმა უნდა, ეს არის პირდაპირ მინიშნება, რომ შიდა პოლიტიკური საკითხებით ხდება манипуლება საგარეო პოლიტიკურ ველზე და ეს აჩვენებს კიდე ერთხელ რამდენად ვიწროდ არაპატრიოტულად უყურებენ ჩვენი ოპონენტები საკუთარ როლს მოცემულ ისტორიულ მომენტში. ანუ ეს არ არის დამთხევა, ამას ამბობთ, როცა ეს რეზოლუციები განიხილება. მათ შორის, როდესაც საკითხები განიხილება, რომელიც არის 1 წლის წინანდელი და შეგახსენებთ, რომ ეს პროცედურა, რომლითაც დებატები მიმდინარეობს, არის დაჩქარებული პროცედურა, განიხილება საკითხები, რომელიც არის 1 წლის წინანდელი, თქვათ და ასე შემდეგ. აქ რაიმე სიჩქარე იმ კუთხით რომ ეს დებატები გამართული იყო კი ბატონო თუმცა მაგრამ გამართული იყო ერთი თვის მოგვიანებით ხომ ეს გარკვეულწილად ასე თქვათ მიმანიშნებელი არის რომ ატმოსფეროს შექმნა სურთ ნეგატიური ატმოსფეროს შექმნა ამ მნიშვნელოვან გადაწყვეტილების წინ. თქვენ რა გეგმა გაქვთ ამ ნუ ასე გამოდის რომ გარკვეული საბოტაჟის წინააღმდეგ? ჩვენ გვესწრებით მათ შორის ზოგიერთი ევროპელი პოლიტიკოსის პირდაპირ განცხადებები, მოწოდებები შიდა პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით და ეს რა თქმა უნდა საფრთხო რეალობაა, მაგრამ ჩვენ და ჩვენი ქვეყანა მიდის იმ გზით, რომელიც 2014 წლიდან სწორედ ქართული ოცნების პირობებში ასოცირების შეთანხმების დადებით გაიკვალა,
რაც გულისხმობს დაახლოებას ევროკავშირთან იმ გეგმის მიხედვით, რომელიც არსებობს. დღეს გახსნილი არის ახალი შესაძლებლობა, რომ იყოს დაჩქარებული გადაწყვეტილება მიღება, ამისკენ თვითონ ევროკავშირმა გვიბიძგა ჩვენს, იმითი რომ გვანიშნა, რომ მზად არის მიიღოს განაცხადი ჩვენგან, ჩვენ და ჩვენმა საჯარო მოხელეებმა და მთლიანად ადმინისტრაციამ იმუშავა დღე და ღამ იმისთვის, რომ მათ შორის ეს კითხვარი შეევსო, რასაც სხვა დროს სჭირდება ერთ წელზე მეტი პერიოდი, ჩვენ ერთ თვეში ჩავეტიეთ და მივაწოდეთ და ეხლა ჩვენ ერთადერთი მოლოდინი რაც გვაქვს, რომ ევროპა დარჩება საკუთარი პრინციპების ერთგული, რომ იქნება სამართლიანი თავის გადაწყვეტილებებში, გადაწყვეტილებას მიიღებს დამსახურების მიხედვით და იმ პოლიტიკური ასე ვთქვათ, დიდი სურათის გათვალისწინებით, რომელიც დღეს ჩამოყალიბდა. შეეძლო საქართველოს უკეთ მომზადებულიყო ამ ისტორიული მომენტისთვის, რადგან ეს კითხვა გამიშთა, როდესაც წავიკითხე კარლ-ჰარცელის განცხადება, ეს რამდენიმე დღის წინ იყო, რომელმაც კრიტიკულად შეხედა ჩვენი მომზადების საკითხს. რა გითხრათ, ისე რომ ჩავხედოთ იმ შედარებებს, რომელიც არსებობს, ხომ რა უყოთ იმ ფაქტებს, ხო ვერ გავექცევით, არა? როდესაც პირდაპირ შედარებით ასოცირების შეთანხმების შესრულების კუთხით საქართველოს ტრიოში არის ლიდერი. ანუ პირდაპირ ქულებით ფასდება და იმის მიხედვით არის ლიდერი. როდესაც საქართველოს უსწრებს ევროკავშირის წევრ ქვეყნებსაც კი მაგალითად კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლის მონაცემებით. აქ სხვა მხრივ შეფასება ახლა იმე შეიძლება უფრო მეტად იყოს მომზადებული თუ არა, ეს შეიძლება რაღაც გემოვნების საკითხი იყოს, მაგრამ ფაქტებისაც შეეხება. ფაქტი არის ერთი, რომ საქართველოს არის ლიდერი ამ კუთხით, ანუ რისი თქმა მინდა, მაშინ სხვა ქვეყნებზეც იგივე უნდა თქვა. თუ კი ვინმე იმსახურებს, მოკლედ ამის თქმა მინდა, დღეს მათ შორის ამ სამქვეყანას შორის კანდიდატის სტატუსს თავისი მიღწევებით იმსახურებს ამას სწორედ საქართველოს. ფაქტები გასაგებია, თუმცა არის აღქმებიც, რომელიც პოლიტიკურ გადაწყვეტილების მიღებისას არის ხოლმე გათვალისწინებული. აი მაგდამ წეღან ახსენა გვარამია და ნაცმოძრაობა ამბობს, რომ ეს არის კრიტიკული მედიის მენეჯერი, რომელიც ხელისუფლებამ დაიჭირა ერთადერთი მოტივით, რომ ის იყო კრიტიკული. შესაბამისად, ეს მიეწოდება ევროპარლამენტარებსაც. თქვენ რას ესაუბრებით ამ დროს, როდესაც ამ თემებზეა საუბარი? ერთადერთი პოზიცია რაც არის ის რომ ჩვენ პატივი უნდა ვცეთ კანონის უზენაესობას, პატივი უნდა ვცეთ ჩვენს სამართლებრივ სისტემას. სხვათა შორის დღეს იყო ომბუდსმენის მიმართვა პრეზიდენტის მიმართ შეწყალებასთან დაკავშირებით და აქაც მნიშვნელოვანია ერთი რამ. ყველა ქვეყანაში სასამართლო სისტემა არის მოწყობილი ინსტანციურად. თუ კი ვინმე უკმაყოფილო არის სასამართლოს გადაწყვეტილებით, ამიტომ არსებობს სხვა ინსტანციები. იცით რომ მათ შორის ამ საქმესთან დაკავშირებით ორივე მხარე აპირებს გადაწყვეტილების გასაჩივრებას. ორივე მხარეა საბოლოო ჯამში უკმაყოფილო, როგორც ბრალდების მხარე, ისე დაცვის მხარე აპირებს გასაჩივრებას და ამიტომაც არსებობს ინსტანცია და მათ შორის ინსტანციებშიც ხდება ხოლმე გადაწყვეტილებების სხვადასხვა მიმართულებით შეცვლა ან იგივე გადაწყვეტილების დაწესება. ამიტომ ვინმეს თუ აქვს პრეტენზია გადაწყვეტილების მიმართ, ამისი ერთადერთი სწორი და სწორი არამხოლოდ სამართლებრივად სწორი, არამედ მათ შორის სახელმწიფოებრივად სწორი გზა, ეს არის სასამართლო ინსტანციების გავლა. დღეს 9000-ზე მეტი ადამიანი იხდის სასჯელს საქართველოს საშიახსოვრების სისტემაში. რას ვეუბნებით ჩვენ ამ ნაბიჯებით, რომ რა არის, რაღაც გამორჩეული ადამიანები არის, რომლის მიმართაც შეიძლება იყოს გამორჩეული მოპყრობა და თუ კი ვინმეს აღქმებში წარმოუდგენია, რომ ესა თუ ის განაჩენი არის არასწორი, ამიტომ შეიძლება ამის გამოსასწორებლად გამოყენებული იყოს შეწყალების ინსტრუმენტი და სხვა დანარჩენი 9000-ზე მეტი ადამიანზე ის არ ვფიქრობ საერთოდ თუ რა ხდება ამ შემთხვევაში. მათ მიმართ არის სამართლიანი სასამართლო და მხოლოდ ერთი ადამიანის მიმართ არის უსამართლო. ამიტომ თუ კი ვინმეს აქვს პრეტენზია და სხვა წარმოდგენები ამ განაჩენთან დაკავშირებით, ამისთვის არსებობს აპელაცია, მეორე ინსტანცია და მნიშვნელოვანი არის რომ ეს ინსტანციები იყოს გამოყენებული და კიდევ ერთხელ მნიშვნელოვანი არის და სხვათა შორის უნდა ითქვას, რომ გიორგი მარგველაშვილი წინა პრეზიდენტი ამას აღნიშნავდა ხოლმე კიდევაც შეწყალებასთან დაკავშირებით, რომ შეწყალების ინსტრუმენტი არ არის მართლმსაჯულების კორექტირების ინსტრუმენტი. ამიტომ მე ძალიან მეუცნაურა, რომ დღეს ომბუდსმენმა სწორედ მართლმსაჯულების კორექტირების მიზნით მიმართა პრეზიდენტს, რომ გამოიყენოს შეწყალების ინსტრუმენტი. ნამდვილად შეწყალების ინსტრუმენტი ამისთვის არ არის. აი ევროპარლამენტში რა თქმა უნდა არც განაჩენს იცნობს არავინ გვარამეს და არც არავინ ჩაუღრმავდება აი ამ საქმის დეტალებს. ხოლო საერთო ფონია შექმნილი, რომ სიტყვის თავისუფლება არის საფრთხის ქვეშ და ხელისუფლება უპირისპირდება კრიტიკულ მედიას. ეს ზოგადი ფონი, ასე ვთქვათ, არც ისე ძლიერია, რომ თავარ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებაზე
გავლენა მოახდინოს, თუ თქვენ გეგმავთ რომ რაღაც კონტრზომები მიიღოთ და დამატებით მიაწოდოთ ინფორმაცია, უბრალოდ გვაინტერესებს ახლა სიტუაცია, ასე ვთქვათ, გავარკვიოთ, რამდენად სერიოზულია ის პრობლემა, როდესაც არასწორად არის აღქმული და მიწოდებული რეალობა. თავისთავად ინფორმაციები ყველამ მიეწოდება, მაგრამ ამავე დროს არის გარკვეული ინტერესთა ჯგუფი, რომელსაც ჩვენ ხედავთ პირდაპირ დაკავშირებული ნაციონალურ მოძრაობასთან, პირდაპირ დაკავშირებული მიხეილ სააკაშვილთან და იქ რთულია, რა თქმა უნდა. მათთან საუბარს აზრი არა აქვს, ასეა საქმე. აქ პირიქით არის, აქ არათუ რაიმეს დარწმუნება შეიძლება, არამედ პირიქით, სწორედ ინტერესი იმაში არის, რომ მრუდეთ იქნას წარმოჩენილი ის სინამდვილე, რაც არსებობს ქვეყანაში. ერთი რამ უნდა ითქვას თვითონ ევროპის პარლამენტთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანი ინსტიტუტია, თუმცა გადაწყვეტილებას კანდიდატობასთან დაკავშირებით იღებს ევროპული საბჭო, ეს არის სხვა სტრუქტურა. აქედან გამომდინარე, ამ სტრუქტურებსაც ევროკავშირში მნიშვნელობა აქვს, რომელშიც სახელმწიფოები იღებენ უკვე გადაწყვეტილებას 27 სახელმწიფოს კონსენსუსია საჭიროა. ზოგადად კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, ვაკვირდებით, რომ სამწუხაროდ, ასე ვთქვათ, კონსენსუსი, ან უпростоეთ სამწუხაროდ ჯერ კიდევ არის სკეპტიციზმი ევროკავშირში, ზოგადად ამ თემასთან დაკავშირებით, უკრაინასთან, მოლდოვასთან და საქართველოსთან დაკავშირებითაც ზოგადად, ვინაიდან არის ბევრი ფაქტორი, მათ შორის ის, რომ ბალკანეთის ქვეყნები არის, რომლებსაც აქვთ კანდიდატის სტატუსი და შემდეგ ეტაპზე ვერ გადასულან და მათ მიმართ რომ არ იყოს გარკვეული უსამართლო მოპყრობა, სხვადასხვა ასეთი არგუმენტები არის. და არა ჩვენი შიდა პოლიტიკური საქმე. არა, გადამწყვეტი არის ზოგადი სკეპტიციზმი გაფართოებასთან დაკავშირებით ევროკავშირის, შემდეგ ის, რომ რას ვეუბნებით იმ ქვეყნებს, რომლებიც რიგში არიან, ასე ვთქვათ, ჯერ და რატომ ვაძლევთ უპირატესობა სხვა ქვეყნებს, ბევრი ფაქტორი არის, კონსენსუსი რთული საკითხია ზოგადად 27-ვე ქვეყანა უნდა იყოს თანახმა და რაც მთავარია, თვითონ კანდიდატის სტატუსიც გარკვეულწილად არის მნიშვნელოვანი პოლიტიკური გზავნილი, მაგრამ ასე ვთქვათ, სტრუქტურულად ჯერ კიდევ სიმბოლური სტატუსია, ვინაიდან თურქეთს 35 წელზე მეტი აქვს ეს სტატუსი კანდიდატის და ჯერ მოლაპარაკებებს კი არ დაწყებულა და ყოველი ნაბიჯი მოლაპარაკებების დაწყება, შემდეგ პირველი თავის გახსნა, დახურვა მოლაპარაკებების ასე შემდეგ ყოველ ნაბიჯზე საჭირო არის 27 ქვეყნის კონსენსუსით მიღებული გადაწყვეტილება. კი ბატონო, რთული გზა არის საბოლოოდ წევრობამდე. თუმცა ერთი რამ არის საინტერესო, თქვენ აღნიშნეთ დეპუტატები, რომლებიც ცდილობენ, რომ ცდილობენ კი არა და პირდაპირ აკეთებენ განცხადებებს ხელისუფლების და საქართველოს საწინააღმდეგოდ. რა ინტერესი აქვთ ამ ადამიანებს? მოდი პირდაპირ ვთქვათ და პირდაპირ ვისაუბროთ ამ თემაზე. ისინი მხოლოდ იმიტომ საუბრობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის პარტნიორები არიან, თუ კიდევ რამე სხვა ინტერესები დგას ამის უკან? თავისთავად ამის უკან დგას ძალაუფლების მოპოვების სურვილი და ხედავენ ეს ოპონენტების ეს ნაწილი ხედავს, რომ დემოკრატიული გზით, ანუ არჩევნებით ისინი ვერ იბრუნებენ ან ვერ იღებენ ძალაუფლებას და ეძებენ გვერდის ავლის შემოვლით გზებს, რომელიც ნიშნავს არეულობის გამოწვევას და ამ ტალღაზე შემდეგ ძალაუფლების ხელში ჩაგდება. ძალაუფლების ხელში ჩაგდებას ნაცმოძრაობისთვის, მაგრამ რა სარგებელს მიიღებს დაუშვათ კონკრეტული დეპუტატი ევროპაში? გულისხმობ თქვენ ევროპარლამენტად, მე ამ შემთხვევაში საუბრობდი ჩვენ ადგილობრივ ოპონენტებზე. რა თქმა უნდა, არის გარკვეული პოლიტიკური კავშირები, რომელიც წლებია მოდის. ახლა ეს ადამიანებს ჩვენ ვხედავთ წლები, რომელიც არიან პოლიტიკური როგორ თქვა, თანამებრძოლები თუ მეგობრები მიხეილ სააკაშვილის, მათ შორის პერსონალურად მისი და რას ვფიქრობთ, მიხეილ სააკაშვილი ახლა რამდენიმე თვე არის, რაც შეახსოვეთ დაწესებულებაში საქართველოში, მაგრამ ეს განაჩენი რამდენიმე წლით ადრე არის გამოტანილი. რატომ იყო ის, რომ მას შეეძლო თავისუფლად გადაადგილებული იყოს სხვადასხვა ქვეყნებში, ვინაიდან მას ეს ფარველობა ჰქონდა. ჩვენი საუბრის დასაწყისში თქვენ ახსენეთ ოპოზიციის ფარული და შეიძლება არც ისე ფარული სურვილი, რომ საქართველოს არ მიიღოს კანდიდატის სტატუსი, ხო? აი ეს ძით შეურაცხყოფას აყენებს ოპოზიცია, ძალიან განიცდიან, როდესაც ამ ბრალდებას ისმენა ხოლმე და როგორც იქნა იპოვეს ერთი არგუმენტი, რის გამოც ამტკიცებენ, რომ ეს ასე არ არის, ეს არის ალდეს რეზოლუცია, სადაც არის მხარდამჭერი განცხადება. აი ისინი ამბობენ, რომ აი ეს გააკეთეს, იმუშავეს, მეილები გააგზავნეს და ჩააწერიდნენ ლიბერალ-დემოკრატების ამ პოლიტიკურ ჯგუფს და მიგითითებენ
არიან თქვენ პარტნიორ სოციალისტებზე, რომლებიც არაფერს ამბობენ. აი რეალურად აი ეს მუშაობა, რას ფიქრობთ იმ თქვენი ოპონენტების მუშაობაზე ევროპარლამენტართან კიდევ ერთხელ და მე ქართული ოცნების მუშაობა პარტნიორებთან როგორ ხო, ესეც არის როგორ გითხათ, აი იმდენი ასე თქვა უკადრებელი დეზინფორმაცია, რასაც ავრცელებენ ვინაიდან ძალიან კარგად იცი, რასაც საუბრობენ, როდესაც ამბობენ, რომ სოციალ-დემოკრატების, მოკლედ ეს პარტია თუ ჯგუფი არ მიუღია რეზოლუცია. საქმე რაში არის? ჩვენ მქონდა ახლა სახალხო პარტიის რეზოლუცია ნახეთ ერთი და ალდესი. ორივე ამ პარტიას და ჯგუფს ჰქონდა ყრილობა. ასეთი გადაწყვეტილებები მიიღება ყრილობა. ზატო იყო ალდემ რომ მიიღო ეხლა და არა 2 კვირის წინ ან 3 კვირის წინ, იმიტომ ახლა ჰქონდა ყრილობა. ისევე როგორც სახალხო პარტიას ჰქონდა მანამდე ყრილობა რამდენიმე კვირით ადრე. სოციალ-დემოკრატებს რაც შეეხება, მათ ყრილობა არ აქვთ და არ დაგეგმილი არ აქვთ ყრილობა გამართონ, ამიტომ ამ ფორმატში ესეთი გადაწყვეტილება არ მიიღება. და ეს არის უმარტივესი ახსნა ამ საკითხის და მაგრამ სხვანაირად შევხედოთ, აი ხო იქნება ხა გადაწყვეტილებები და დავაკვირდეთ მათი პარტნიორები რა გადაწყვეტილებებს, რა რეზოლუციებს დაუჭერენ მხარს და ჩვენი პარტნიორები რა გადაწყვეტილებებს და რა რეზოლუციებს დაუჭერენ მხარს. და მეორე საკითხი კიდე, რაც შეეხება გადაწყვეტილებების მიღებას. პოლიტიკური ჯგუფების რეზოლუციები ეს ჯერ კიდევ მხოლოდ რეზოლუციები არის. კიდევ ერთხელ აქ როგორც ვთქვი, გადამწყვეტი არის ქვეყნების მხარდაჭერა, მათ შორის ალდეში არის რამდენიმე ქვეყანა, სადაც ალდეს ამ ჯგუფის ნაწილი არის მთავრობაში, მათ შორის ზოგიერთ ისეთ ქვეყანაში, რომელიც ღიად აცხადებს თავის სკეპტიციზმის გაფართოებასთან დაკავშირებით. ასე რომ, აი შევხედოთ ახლა, თუ კი ისინი ამბობენ, რომ მათ დაარწმუნეს ჰოლანდია, ბელგია ან სხვა ქვეყნები, სადაც ხელისუფლებაში არის, გამოჩნდება გადაწყვეტილებებში, რამდენად დაუჭერენ ისინი მხარს და იმედია ისინი პასუხს აღებენ, ან უბრალოდ პასუხისმგებლობით აცხადებდნენ, როდესაც ამბობდნენ, რომ მათი პოლიტიკური ოჯახის მხარდაჭერა საქართველოს აქვს. მოდი დავუბრუნდეთ შიდა პოლიტიკურ საკითხებს. გიორგი ვაშაძემ დღეს თქვა, რომ ოცნება მისცემას აპირებს. როგორც საბოლოო ბოლოს სხდომაზე, როდესაც ამასთან დაკავშირებით უპასუხეს, ის თავადაც იცინოდა, მე მგონი თავადაც ხვდება რა, იცის ახლა რამდენად არასერიოზული განცხადება გააკეთა. და ეს ზოგადად ეს აჟიოტაჟი ახლა რაც აქვს, ძალადობის წახალისება, მუქარა და ასე შემდეგ. ამას ამბობს ხალხი, რომელიც და დღესაც მათ შორის სალომე სამადაშვილთან დაკავშირებით ქონდა მე კიდევაც კომენტარი. ესე იგი იწყებენ საუბარს, თითქოს სხვა საძლებენ შენიშვნას, რომ არ შეიძლება სიძულვილის ენა თუ სხვა კაცრენა და იწყებენ და მეორე წამსვე, აი წინადადება დასრულებული არ არის, მძიმეს შემდეგ ზიზღის შემცველი ტერმინოლოგია, ზიზღის ენა, სიძულვილის ენა, ყველაფერი მოყვება ასე ვთქვათ, მთელი პრეისკურანტი ან მთელი ბუკეტი ასეთი გამონათქვამების. ასე რომ ამ მხრივ თუ კი და მათ შორის გუშინაც იყო ამაზე საუბარი, რომ ეს არის ზუსტად ის მომენტი, როდესაც საკუთარ გამონათქვამებს, საკუთარ ქცევას არ უკვირდებიან, სხვაზე კიდე გამოკიდებაზე არის. თქვენ დღეს შემოგთავაზეთ ერთგვარი ფორმულა, თუ როგორ უნდა დასრულდეს პოლარიზაცია ორი კომპონენტისგან. შედგება ერთი ისე უარი უნდა ითქვას ქართულ ოცნებას როგორც რუსულ პროექტზე, აი ამ ნარატივის გავრცელებაზე და მეორე უნდა აღიარონ არჩევნები. ნუ ეხლა გითხრათ, რომ ამაზე დგას ნაციონალური მოძრაობა. ხო, როგორ წარმოგიდგენიათ, რომ ამაზე უარს იტყვიან, არის თუ არა ამის შანსი და რაც ვთქვი, ეს მხოლოდ განცხადება იყო თუ რაიმე პრაქტიკული ეხლა რთულია მესმის მათთან ლაპარაკი, მაგრამ მოთელვა ხო არ გქონიათ? არა, მაგრამ სინამდვილეში სწორედ ეს არის. დილემა არის, რა თქმა უნდა, მათაც უთხარი, ეს არის მათთვის ჩიხი და დილემა, ვინაიდან ეს არის ჩაკეტილი წრე, რა მომენტშიც ისინი უარყოფენ ამ კონცეფციას, რომ წარმოსახვან ქართული ოცნებისგან ეს ხატი, რაღაც რუსული პროექტი, რასაც ისინი 2011 წლიდან აჯერებენ საკუთარ ამომრჩევლებს, უჩენენ ზიზღს საკუთარი ქვეყნის ხელისუფლების მიმართ, რა მომენტშიც ისინი უარყოფენ, მეორე ერთის მხრივ ისინი მართალია ასე ვთქვათ ნორმალიზებისკენ წავლენ პოლიტიკური ურთიერთობის, მაგრამ ამავე დროს არის საფრთხე, რომ ისინი დაკარგავენ თავის ამომრჩევლებს, რომელსაც ამდენი წელი არ წუნებდნენ ტყუილში. და ეს რა თქმა უნდა მათთვის არის დილემა და ამიტომ ვერ გამოდიან ამ შეკურებიდან, მაგრამ მეორე მხრივ სხვა გამოსავალი არ არის, ვინაიდან
მე მაგალითიც მოვიყვანე, როდესაც ჩვენ უკრაინაში ვაპირებდით გამგზავრებას და საპარლამენტო დელეგაციას ვადგენდით, მაშინ იცით რომ ერთ-ერთი ულტიმატუმისავით წამოაყენეს, რომ ყველა პოლიტიკური ჯგუფი უნდა იყოს წარმოდგენილი, მხოლოდ ამ შემთხვევაში მოიღებენ მონაწილეობას, მათ შორის ნაციონალური მოძრაობა იყო ამის ყველაზე პირველი გამტარებელი და რა დროსაც მე ვთქვი, კი ბატონო, ყველა წამოდით, მაშინ ერთადერთი ნაციონალური მოძრაობა იყო, რომელსაც უარყო. რატომ? ვინაიდან ამ კონცეფციას ეწინააღმდეგება რომ ქართულ ოცნებასთან ერთად იყვნენ დელეგაციაში, რომელიც უკრაინაში მიემგზავრება და რუსეთის აგრესიის წინააღმდეგ სოლიდარობას უცხადებს უკრაინას. ეს საკუთარ თავს ვეკეტავენ. პირად ურთიერთობაში თითქოს გეუბნებიანო, რაღაცაერთ უნდა მოხდეს, განხილვა ასე შემდეგ, მაგრამ არ გამოდის, იმიტომ რომ ეს არის შეკრული წრე, როდესაც თავის თავზე უზღუდავენ ნებისმიერ ნაბიჯს და უზღუდავენ თან რაც თავარი არის ყველაზე სამწუხარო რასაც მე ვაკვირდები და ასე ვთქვათ ლიდერები ხვდები რომ ლიდერები ამას არც იჯერებენ და ეს არ არის მათი ნამდვილი მწამსი მაგრამ თავის ხარდამჭერებს იმდენად აჯერებენ ხო ხედავთ social ksels ან ისედაც ხანდახან მათ ხარდამჭერების რეაქციებს იმდენად აზიზღებენ ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას, ქართულ ოცნების ხარდამჭერებს, რომ მათ ასე ვთქვათ, აი ამ ზიზღში ამ ზიზღით ყვებავენ მათ და ამ ძებლები არიან დღეს მათივე ისინი თავისი მათ მიერვე ასე ვთქვათ, დათესილი ამ ზიზღის კამპანიის საბოლოო ჯამში მძევლები არიან და ეს არის დილემა. სხვა შორის ამას მე ყველას ვეუბნები, მათ შორის ჩვენ უცხოელ პარტნიორებს ვთქვათ, რომლებიც ვთქვათ, გამოთქვამენ სულის რომ უნდა იყოს ერთობა, თანხმობა ფულია, იმიტომ რომ იგივეში გადანაშაულებენ ოპონენტები ქართულ ოცნებასაც, რომ ზიზღის კამპანიის ავტორები სწორედ ოცნების წარმომადგენლები არიან. მოკლედ ასეთი ბრალდებები გვესმის სულ. ანუ ერთი არის ბრალდება და ახლა მეორე არის ფაქტი და ჩვენ სწორედ ეს არის განგვასხვავებს ჩვენ სხვა პოლიტიკური ჯგუფებისგან, რომ ჩვენ მივდივართ ყოველთვის ფაქტებით და ამიტომაც არის სხვათა შორის და დღეს თქვი რომ ეს ის პარლამენტია, რომელმაც ბევრ ასეთ ბიძგებს გაუძლო და გაუძლო სწორედ იმიტომ, რომ ჩვენ სიმართლის და ფაქტების გზით დავდივართ, რომელიც საბოლოო ჯამში თავის გვას გაიკვალავს, გავიხსენოთ 2020 წელი და გაყალბებული არჩევნების ნარატივი, რამდენი ენერგია და ძალა იყო მაშინ ქართული ოცნების წინააღმდეგ. პარტიები, არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი, მედიების ნაწილი, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის უცხოელი პარტნიორები, რამხელა ენერგია იყო მიმართული, მაგრამ სკულპტუროზულად სიმართლის და ფაქტების მტკიცებით ჩვენ საბოლოო ჯამში გავიკვალეთ ეს გზა და დღეს ნახეთ მე სპეციალურად ჩემს გამოსვლაშიც ხშირად ვახსენე ტყუილი და ვერცერთი სიტყვა ვერ თქვეს ამის წინააღმდეგ, ვინაიდან მათაც კარგად იციან თუ რამხელა ტყუილში აცხოვრებდნენ და დღემდე აცხოვრებენ საკუთარ ამბავს. მაგრამ გაგრძელება როგორ წარმოგიდგენიათ ამ პროცესის? 24-მდე როგორც ჩანს ამ რეჟიმით მივალთ, როდესაც ოცნებას ექნება ბრალდებები, რომ ეს ადამიანები დადიან იქ, სადაც დადიან და აკეთებენ საქართველოს საწინააღმდეგო განცხადებებს, ისინი კი იქნებიან თავის მართლების რეჟიმში. თუმცა 24-ის შემდეგ პროცესი როგორ წარმოგიდგენიათ? მათ შორის საპარლამენტო ცხოვრება. სხვათა შორის აქ იმედი არის სწორედ იმ პარტიებში, რომელსაც სურთო გაემიჯნონ ნაციონალურ მოძრაობას, ეგრეთ წოდებული პატარა პარტიებს, როცა ვამბობთ ხოლმე, ამ სიტუაციაში გადამწყვეტი სიტყვა უნდა თქვან მათ სწორედ მათ უნდა ამხილონ ნაციონალური მოძრაობა, მათ უნდა თქვან, რომ ასეთი ნარატივი არის მიუღებელი. სამწუხაროდ დღეს საუბრობთ კიდევ პლურალისტურ პარლამენტი, საარჩევნო ბარიერი ასე შემდეგ. პლურალიზმი არ გულისხმობს რიცხობრივად მრავალფეროვან პარლამენტს, პლურალიზმი გულისხმობს შინაარსობრივად მრავალფეროვან პარლამენტს და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ამ პარტიებმა დაამტკიცონ, რომ ისინი არ არიან ნაციონალური მოძრაობის ორბიტის ნაწილი და ისინი არიან ცალკე და ამისთვის საჭირო მათ უნდა აიმაღლონ ხმა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ. ჩვენ ხო ვაკვირდებით, რომ ისინი 1-2 პარტიის გარდა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ საერთოდ ხმას არ იღებენ, განცხადებას არ აკეთებენ. ამას თავისი ახსნაც აქვს, ვინაიდან არის რესურსები, რომელიც კონცენტრირებულია ნაციონალური მოძრაობის ხელში და ამ რესურსზე გარკვეულწილად პარაზიტობენ შეიძლება რესურსებს გულისხმობ. მედია რესურსი, ფინანსური რესურსი და სხვა რესურსები, რომლითაც მათ შორის ასე ვთქვათ, შიში იმის, რომ როგორც კი ეს პატარა პარტიები, რომლებიც გარკვეულწილად შორიახლო ტრიალებენ, ზოგი ძალიან ახლო, ზოგი შორიახლო ნაციონალურ მოძრაობასთან, როგორც კი ესე ვთქვათ, გენერალურ ხაზს გადაუხვევენ, იმ მომენტშივე ნაციონალური მოძრაობა თავის მედია რესურსს მიმართავს ამ პოლიტიკოსის თუ პოლიტიკური ორგანიზაციის ჩაძირვისკენ და
ძალიან კარგად იციან თუ რას ნიშნავს ეს ასე ვთქვათ სიძულვილის კამპანიები, მაგრამ სოცმედია ტროიკები ახსენეთ, ხო? ეს აქტუალური საკითხია. კი და ეს სწორედ უკავშირდება მათ შორის სასამართლო გადაწყვეტილებს, ვინაიდან და ეს არის ძალიან სახიფათო ტენდენცია, ეს არის პირდაპირი ასე ვთქვათ დისკრედიტაცია სახელმწიფოსი და მისი ინსტიტუტების უარყოფა სახელმწიფოსი და ალტერნატიული მართლმსაჯულების შექმნა. როდესაც რამდენიმე ასე ვთქვათ აზრის შემქმნელი იმ სოციუმში, რომელშიც ისინი ტრიალებენ, გამოიტანენ განაჩენს ძირითადად ასე ვთქვათ ლეპტოპის ეკრანის მიღმა ჯდომი ადამიანები იტყვიან დამნაშავეა, არა დამნაშავე, მოძალადეა, არ არის მოძალადე, ევროპელია, არა ევროპელია და ასე შემდეგ. და აი ამ განაჩენებით ტროიკებს სულ და ტიპიური ტროიკა რა არის? ტროიკა არის შემოიყვანენ ადამიანები ისე რომ ფაქტებს არ უყურებენ, საკუთარი წარმოდგენებით და აქმებით გამოაქვთ განაჩენები. ზუსტად ეს შეთხება იყო ჩვენ, როდესაც არა ფაქტებს უყურებენ და სასამართლო პროცესი მათ შორის ამ საკითხებთან დაკავშირებით რამდენიმე ათეული სასამართლო პროცესი იმართება, სადაც რამდენიმე ათეულ თუ 100 მოწმეს ისმენენ ხოლმე და სწორედ ეს არის სასამართლო პროცესისთვის მნიშვნელოვანი, რომ ამ პროცესში უნდა გაიყვეს სიმართლე და ამ დროს ვიღაცა კომპიუტერთან ჯდომი რაღაცებს გადახედავს თავის წარმოდგენას შეიქმნის და იტყვის დამნაშავეა თუ არ არის დამნაშავე და თან ამას იმ პრეტენზიით შემდეგ ხდება ამის აწევა, რომ ეს არის საბოლოო სიტყვა. ამაზე მეტი უარყოფა კანონის უზენაესობის, ამაზე დიდი უარყოფა ადამიანის უფლებების, რომ ადამიანი საკუთარ თავს აძლევ უფლებას, რომ სასამართლო გადაწყვეტილების ალტერნატივად წარმოადგინოს შენი რაღაც პირადი მოსაზრებები, რაც შეიძლება გასაგებია შეფასების დონეზე იყოს, მაგრამ როდესაც ეს იძენს იმხელა დონეზე აყავთ, რომ ეს არის როგორც ალტერნატიული სასამართლო გადაწყვეტილება, არა მხოლოდ გამართლების კუთხით. გამტყუნებისაც ხო იგივე საკეთებენ, როდესაც თქვა სასამართლო მიიღებს რაღაც გადაწყვეტილებას, ან საერთოდ არ არის, ეგრევე ხდება, ასე ვთქვათ, განაჩენების გამოტანა თავისი სასჯელებით, რომ ეს ადამიანი დამნაშავე, ამას იგდები, ამას ჩამოხრჩომა და ასე ხდება გადაწყვეტა ადამიანის ბედის. რაც სხვათა შორის თუ კი გავიხსენებთ ჩვენ ნაციონალურ მოძრაობის პერიოდს და 98%-იან საპროცესო შეთანხმებას, სადაც სასამართლოს დიდი სიტყვა არც კი ეთქმოდა ამ განაჩენებში, ეს არის სწორედ იმ კულტურის გაგრძელება, რასაც ჩვენ ხედავთ. სანამ დავასრულებთ ერთი კითხვა უნდა დაგისვათ, აი თქვენ იმედი გაქვთ, რომ პატარა პარტიები რაღაცნაირად შეეცდებიან, რომ გამოვიდნენ ნაციონალური მოძრაობის ორბიტიდან. თუმცა შიშებიც ახსენეთ, რატომ აქვს, რომ მაგალითად მედია რესურს, ან ფინანსურ რესურს დაკარგავენ. ამ შიშების მოხსნის ერთგვარი წინაპირობა იქნება დაბალი ბარიერის არჩევნა, ხო? როდესაც მათ ექნებათ საკუთარი თავისი იმედი, რომ დავუშვათ 1 ან 2%-ის ფარგლებში, ისინი შეძლებენ გადალახონ და მათ არ დაჭირდებათ ნაციონალური მოძრაობის კოალიციაში შესვლა. რა ასაპირებთ ამ კუთხით, ეს რო გითხრათ და მე უკვე დაგებშვიდობებით. თავისთავად და ეს იქნებოდა, ეს არის ერთადერთი мотивация ჩვენთვისაც, რომ რატომაც ჩვენ ღია ვართ ამ საკითხზე დისკუსიისთვის ბარიერთან დაკავშირებით და ეს იყო мотивация, რატომაც ქართულმა ოცნებამ მარტო ოპოზიციის გარეშე 2020 წელს მიიღო 1%-იანი ბარიერი. ოპოზიციას მაშინ დროს ნაციონალურ მოძრაობას კენჭისყრაში მონაწილეობაც კი არ მიუღია, მხარი არ დაუჭერია ამ ბარიერისთვის. მაგრამ ამავე დროს ჩვენ სწორედ იმას ვამბობთ, რომ ეს უნდა იყოს რეალური პლურალიზმი. ჩვენ უნდა ხედავდეთ, რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის არა რიცხობრივი სიმრავლე პარტიების პარლამენტში, არამედ შინაარსობრივი სიმრავლე. ამიტომ ჩვენ უნდა ხედავდეთ, რომ პარტიებმა შეძლეს გამიჯვნა, შეძლეს თავისი ინდივიდუალური როლის, ასე ვთქვათ, მოძიება და პოვნა და ამის ყვალობაზე უნდა მიმდინარეობდეს ეს დისკუსია და არა ის, რომ ნაციონალური მოძრაობა კვლავ ინსტრუმენტად გამოიყენოს ეს მრავალფეროვნება. სხვათა შორის შეგახსენებთ, რომ 2016 წლის არჩევნები როცა იყო საპარლამენტო არჩევნები, მაშინაც ნაციონალური მოძრაობა თუ გახსოვთ ბოიკოტს აპირებდა. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მაშინ სამმა პარტიამ გადალახა ბარიერი, ქართულმა ოცნებამ, ნაციონალურ მოძრაობა და პატრიოტთა ალიანსმა და მხოლოდ ნაციონალური მოძრაობა ერთი პარტია გამოდიოდა, რომ გამოაცხადებდა ბოიკოტს, სწორედ იმიტომ, რომ ასე ვთქვათ, არითმეტიკულად გამოჩნდებოდა, რომ სამი პარტიიდან ორი პარლამენტში ერთი გავიდა, ვერ წარმოაჩენდნენ იმ სურათს, რომელიც წარმოაჩენს 2020 წელს. როდესაც ასე ვთქვათ, მათემატიკური ან რიცხობრივი სიმრავლით ამბობდნენ, რომ აი აქ დგას 8 პარტია თუ 9 პარტია და იქით არის ერთი პარტია და თითქოს ეს იყო წონა, არა ელექტორალური
მხარდაჭერა, არამედ რაოდენობრივი სიმრავლე და საბოლოო ჯამში აღმოჩნდა სამწუხაროდ, რომ იმ 1%-იანმა ბარიერმა იმ მომენტში უზრუნველყო არა პლურალიზმი, არამედ პირიქით უზრუნველყო მაშინ იმ მომენტში ნაციონალური მოძრაობისთვის შესაძლებლობა, რომ ამ პარტიების თავის თავთან მიწებებით ეთქვა, რომ ჩვენ ვართ ბევრი, ქართული ოცნება არის მარტო და ეს ასე ვთქვათ წარმოესახა ეს qalbi რეალობა წარმოედგინა. სწორედ ამიტომ ამბობთ, რომ მნიშვნელოვანი არის არა არითმეტიკული სიმრავლე, ამას არანაირი ფასი არ აქვს, 10 პარტია იქნება თუ 15 თუ 3 პარტია. მნიშვნელოვანია, რომ ეს უნდა იყოს 3 იქნება, 5, 10 თუ 15 იყვნენ ერთმანეთისგან დამოუკიდებელი პოლიტიკური ერთეულები. ბოლო რეპლიკა მაქვს არანაცური ოპოზიციის მხარდასაჭერად და იმედი მაქვს დამეთანხმებით, რომ დღეს ნაცმოძრაობა არ გადის პარლამენტიდან, იმიტომ რომ სხვები არ მიყვებიან და ისინი მას ღიად ამბობენ, რომ ჩვენ წავიდოდით, მაგრამ ესენი რჩებიან, პროგრესი ხო არის. ხო, და სწორედ ეს ადასტურებს იმ არგუმენტს, რაც მე ვთქვი, რომ ნაციონალური მოძრაობა თავის დოზე 2016-ში მაგიტომაც არ გამოაცხადა ბოიკოტი, იმიტომ მარტო იქნებოდა და დღესაც ახლა ხედავენ, რომ მინიმუმ რამდენიმე პარტია, რომელიც იქ არის, ამ პარტიებიდან რამდენიმე არ გაყვება მას ამ ბოიკოტში და დამოუკიდებელი ნება გაჩნდა. ეს ჩანს თუ ასე ვთქვათ, ყურს დაუგდებთ ხოლმე ზოგიერთ პარტიას, ნახავთ, რომ ის ზოგიერთი პარტია ჩივის კიდევაც, სწორედ იმიტომ ისინი დამოუკიდებლები არიან ნაციონალური მოძრაობისგან, ხდება მათთვის გარკვეული მედია რესურსების ჩაკეტვა და ასე შემდეგ. ასე რომ ეს არის, ეს სითამამე უნდა გამოიჩინოს ყველა პარტიამ, ყველა არის დასული ადამიანი, ყველას თუ აქვს პრეტენზია, რომ მართოს ქვეყანა და იყოს ხელისუფლებაში, მაგრამ ყველა ამ პარტიას უნდა იყოს სითამამე, რომ მათ შორის იმ შიშით, რომ იქნებიან ნაციონალური მოძრაობისგან ბულინგის თუ სხვა ზეწოლის, ასე ვთქვათ, ობიექტები, ამის და მიუხედავად თავისი დამოუკიდებელი ნაბიჯები გადადგა. დასრულდა ის დრო, როდესაც ასე ვთქვათ, იყვნენ ასე ვთქვათ, მოზარდობის ასაკში ეს პარტიები, მათ უნდა აჩვენონ, რომ ისინი არიან მოზრდილები, არიან დამოუკიდებლები და თავისი პროგრამით და თავისი გზით უნდა იყვნენ. მადლობა, 2 წელი აქვთ ამისთვის და გაიზრდებიან, იმედია. პარლამენტის თავმჯდომარე სუსმენდით წარმატებებს. საინტერესო იქნება, როგორ მიახსოვს მოციქულობის ასაკს სხვადასხვა პარტიები ჩვენ ლევან გიგინეიშვილთან ერთად დავბრუნდებით რამდენიმე წუთში და არ გადავიდეთ.